connection not on harmonic development of regions with the capital. Because of October in Tbilisi, because transport to Bitcoin is supposed to come in 10 days' time almost. And not only in Tbilisi, but ჩვენს მეგობარს სახელმწიფოებთან, რომლებიც გვეხმარებიან, ვცდილობთ გაღრმავებას ურთიერთობების. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ისეთი ქვეყნები, რომელთანაც ჩვენ გვაკავშირებს უშუალოდ შავი ზღვა. ეს არის ბულგარეთი, ეს არის რუმინეთი, თურქეთი, თავისთავად უკრაინა. ყველა ის სფერო, ის საკითხები მოიცავით, რაც ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნების ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ამავე დროს ტურიზმის განვითარებაზე, ვისაუბრეთ საკროიზო გემების შესაძლებლობაზე, ვისაუბრეთ საგანმანათლებლო კუთხით ურთიერთობების გაღრმავებაში, განსაკუთრებით იმ სფეროში, რომელიც ჩვენს ქვეყნებს აკავშირებს, ეს არის ზღვა. და თქვენ იცით, რომ ქალაქ ფოთში საზღვაო პროფილური სასწავლებლის გახსნა, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბულგარეთში, ვარნაში არსებული სასწავლებლის, რომელიც ერთ-ერთი უძველესი სასწავლებელია, სწორედ მათი მონაწილეობაც ამ საქმეში. ვინაიდან თუკი ჩვენ შევძლებთ შევქნათ ისეთი სასწავლებელი, რომელიც არა მარტო იქნება განსაზღვრული ჩვენი ქვეყნისათვის, არამედ მას ექნება ფართო კავშირები მსოფლიოს მასშტაბით, და ეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ახლო მდებარე ქვეყნებთან ურთიერთობით აისახება, ჩვენ საშუალება გვექნება, როგორც ჩვენი ახალგაზრდები გაუშვათ და დავასაქმოთ სხვაგან, ასევე მივიღოთ სხვა ქვეყნებიდან სტუდენტები. ჩვენ გვჭირდება კადრები, ჩვენ გვჭირდება, ჩვენ ვართ საზღვაო სახელმწიფო, გვაქვს ძალიან დიდი საზღვაო სანაპირო და ამას ყველაფერს ჭირდება გამოყენება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის. სახელმწიფო რწმუნებულთან ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა. ვიზიტის მნიშვნელოვანი ნაწილი დავუთმოთ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავების შესაძლებლობას. განსაკუთრებით თქვენ რეგიონთან, ამ შემთხვევაში ბულგარეთი არის თქვენთვის შავი ზღვის მეორე მხარე, ეს არის რეგიონი, რომელთანაც შესაძლებელია მრავალმხრივი ურთიერთობა, ტვირთების გადაზიდვა, საზღვაო მიმოსვლა, ტურიზმი და სხვა. შეხვედრაზე ასევე განვიხილეთ კულტურის და განათლების სფეროში ურთიერთთანამშრომლობის საკითხები. ჩვენ მზადვართ გავაგრძელოთ იმ იდეების ემუშავება, რომლებიც დღეს ერთმანეთს გავოზიარეთ. ამ საკითხებზე ახლო მომავალში მოხარული ვიქნებით ბულგარეთში შედგეს სამუშაო ვიზიტი. ჩვენ გვაქვს პოზიტიური და დადებითი შედეგები. ამდენად დღევანდელ შეხვედრას ძალიან პოზიტიურად შევაფასებდი.